რამდენად აკმაყოფილებს ჰაერის დადგენილ ნორმას ჰაერის ხარისხი საქართველოში. როგორც ირკვევა, ბოლო წლებში ქვეყნის მასშტაბით ძირითადი დამაბინძურებლების მაჩვენებელი ჰაერში შემცირებულია. საუბარია ნივთიერებებზე, რომელთა ერთ-ერთი მთავარი წყარო ავტოტრანსპორტია. სპეციალისტები დადებითი ტენდენცია რამდენიმე ფაქტორით, მათ შორის ავტოპარკის განახლებით ხსნიან, თუმცა კვლავ რჩება გამოწვევები. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჰაერში მტვრის მაღალი შემცველობაა. მართალია მცირე გაუმჯობესება აქაც შეიმჩნევა, მაგრამ გარემოსდამცველები ამბობენ, რომ ხშირი მშენებლობები და შესაბამისი სტანდარტების დარღვევა კონკრეტულ ადგილებში დაბინძურების მთავარ მიზეზად რჩება. დაბინძურების გამოწვევად სახელდება საცობებიც. ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ბოლო წლების სტატისტიკა და ექიმების რეკომენდაციები ნახეთ მარიამ აფციაურის სიუჟეტში. ესა ატმოსფერულ ჰაერში გაბრკვეული იმ მავნე ნივთიერებების ჩამონათვალი, რომელთა ორგანიზმში მოხვედრამ შესაძლოა სხვადასხვა დაავადება გამოიწვიოს. ექიმების თქმით, მავნე ნივთიერებები განსაკუთრებულ საფრთხეს ბავშვებს უქმნის. სპეციალისტების ინფორმაციით, სიცოცხლის პირველი წლების განმავლობაში პატარების თავის ტვინის სტრუქტურა ჯერ კიდევ ფორმირების პროცესშია. ამიტომ გარემო განსაკუთრებულ გავლენას სწორედ მათზე ახდენს. სხვადასხვა ნივთიერებების დაბალი კონცენტრაციით ინჰალაციაც კი ზრდის სხვადასხვა ორგანული დაზიანებების რისკს. სამწუხაროდ, თანამედროვე სამყაროში თითქმის შეუძლებელია სრულად დაბინძურებისგან თავის აცილება, თუმცა საზოგადოების სწორი ინფორმირებით, სახელმწიფოს სათანადო რეგულაციებით შესაძლებელია მაღალი რისკების თავიდან აცილება. როგორც ბავშვთა ნევროლოგიის რეკომენდაცია, ხშირად გავანიავოთ საცხოვრებელი და ასევე ხშირად გავიდეთ გარეთ. ხშირად ითვლება, რომ ყოველდღიურად სასურველია ბავშვი გავიდეს გარეთ. აივანი არ არის საკმარისი, თუმცა არ გასვლას ჯობია და გავიდეს ქალაქ გარეთ, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ზაფხულის პერიოდში. გოგირდის დიოქსიდის, აზოტის ოქსიდები, ამიაკი. ამ ქიმიური ნივთიერებებით ჰაერის დაბინძურების ძირითადი წყარო ტრანსპორტი და უხარისხო საწვავია. უახლესი სტატისტიკური მაჩვენებლებით ბოლო წლებში ატმოსფერულ ჰაერში ამ ნივთიერებების შემცველობა შემცირებულია. თუმცა პერიოდულად გარკვეულ ტერიტორიებზე, სადაც ავტომობილების ან მშენებლობების სიჭარბეა, მავნე ნივთიერებების ნორმაზე მეტი შემცველობა მაინც ფიქსირდება. სპეციალისტები ზოგად დადებით ტენდენციას რამდენიმე ფაქტორით ხსნიან, მათ შორის ელექტრომობილების რაოდენობის ზრდით და საწვავის ხარისხის გაუმჯობესებით. თუმცა გარემოსდამცველები ამბობენ, რომ რჩება რისკებიც. ერთ-ერთი გაფრთხილება, რასაც ისინი გასცემენ, არის ის, რომ აკუმულატორი, რომელიც ელექტრომობილებშია, წყობიდან გამოსვლის შემთხვევაში თვითნებურად არ დაშალონ ან არ გადააგდონ. ეს ქმნის რისკს როგორც გარემოსთვის, ისე ადამიანის ჯანმრთელობისთვის. რა არის სამი პირობა, რომელიც აუცილებელია, რომ უფრო მეტად შემცირდეს, ეს არის საწვავის ხარისხის მუდმივი კონტროლი, რომელიც დაწყებულია საქართველოში, ოღონდ ჯერჯერობით ცოტა მასშტაბით არის, უფრო მეტი მასშტაბით უნდა იყოს. მეორე არის ის, რომ მანქანების გამართულობა უნდა იყოს გარანტირებული. ძალიან მნიშვნელოვანია გამტარიანობა ქუჩების, ეს არის მესამე ფაქტორი, ანუ რაც შეიძლება მეტი გამტარიანობა ქონდეს ქუჩებს და ნაკლები გაჩერებები იყოს, რაც პრინციპში ჯერჯერობით მიღწეული არ გვაქვს. საქსტატის მონაცემებით ასევე დასტურდება, რომ საგრძნობლად არის შემცირებული ქვეყანაში ოზონ-დამშლელი ნივთიერებების მოხმარება. ოფიციალური მონაცემებით 2025 წელს წინა წელთან შედარებით მათი გამოყენება სამჯერაა შემცირებული. გარემოსდამცველების განცხადებით, ოზონის შრის დაშლას შესაძლებელია ხელი შეუწყოს ისეთმა ნივთიერებებმა, რომლებსაც ადამიანები ყოველდღიურ ცხოვრებაში იყენებენ. ესენია მაცივრები და კონდიციონერები, ასევე დეოდორანტები და სხვა პროდუქცია. საქართველო არ არის ოზონ-დამშლელი ნივთიერებების მწარმოებელი ქვეყანა. შესაბამისად, მისი რაოდენობის შემცირება არის ახალი ტექნოლოგიებით, ანუ კონდიცირება და გამაგრირებელი საშუალებები, უფრო მეტი კონტროლი ხორციელდება ამასთან მიმართებაში. გაფრთხილებას ვაკეთებ ახალგაზრდა ბატონებისთვის, ვინც მოიხმართ კოსმეტიკას და ვინც მოიხმართ დეზოდორანტებს, უფრო ნაკლები მოვიხმაროთ, იმიტომ რომ ისენიც გარკვეული ძველი მოდელები ყოველ შემთხვევაში შეიცავენ ოზონ-დამშლელ ნივთიერებებს. ახალი შემოსული დეზოდორანტები უფრო ნაკლებად შეიცავენ.
იმისთვის, რომ ოზონის შრის დაზიანება შევამციროთ, საჭიროა მინიმუმამდე დავიყვანოთ ისეთი პროდუქტების გამოყენება, რომლებიც ოზონ დამშლელ ნივთიერებას შეიცავს. სპეციალისტების რჩევაა გარემოზე მეტად ვიზრუნოთ და ამა თუ იმ პროდუქციის განსაკუთრებით კი აეროზოლების და გამაგრილებელი სისტემების შეძენისას კარგად გავეცნოთ ეტიკეტს. სპეციალისტების თქმით, დღეს უკვე არის შესაძლებელი ნებისმიერი პროდუქტის შეძენისას გავეცნოთ შემადგენლობის სრულ ჩამონათვალს და ასე დავწუნდეთ, არის თუ არა ჩვენი შეძენილი ნივთის საფრთხის შემცველი გარემოსთვის და შესაბამისად ჯანმრთელობისთვისაც.